მოგესალმებით. მოკლედ დღის იმ თავარი თემების შესახებ, რომელზეც მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ამწუთებში მუშაობს. 9 საათზე რა ვიდეო მასალას აფცელებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ლოპოტის ხეობის სპეცოპერაციიდან. ერთად თავმოყრილი შეარაღება, ღამის ხედვის ხელსაწყოები, საძილე ტომრები, ყურანი, რუქები, კავშირგაბულობის საშუალებები და ცხედრები, რომლებსაც სახე აქვს დაფარული. მოხდა თუ არა მათი იდენტიფიკაცია, ამ დრომდე არ კონკრეტდება ჩრდილოკავკასიის რომელი რესპუბლიკებიდან იყვნენ შეარაღებული ჯგუფის წევრები და რა მიზნით იყვნენ შემოსულები. ასე ოჯახი, რომელიც ორი დღის მანძილზე საავადმყოფოებსა და პროდუქტურაში ეძებდა სპეცრაზმას. არჩილ ჩოხელის დაღუპვის ამბავი ახლობლებმა ტელევიზიით შეიტყვეს, რატომ შეწყვიტა კონტაქტი მედიასთან მსოფლიო ჩემპიონის და სამბისთან ნაკრების მწვრთნელის ოჯახმა და ვინ მივიდა დაღუპულის ოჯახში მეცხრე არხზე გასული ვიდეო მასალის შემდეგ. ეს მთავარი გამოშვებაში, რატომ არჩდებიან ძელობიდან გათავისუფლებული ახალგაზრდები კამერების წინ. ლაფანყურში ამბობენ, რომ მათ საუბარი სამართალ დამცველებმა აუგზავნეს. 9 საათზე ნახეთ მეცხრე არხის ექსკლუზიური ვიდეო მასალა ლოპოტის ხეობიდან, ადგილის საიდანაც ოფიციალური ვერსიით შეარაღებულმა პირებმა ახალგაზრდები გაიტაცეს. ფასადზე კოალიცია ქართული ოცნების გადადებული აქცია თელავში და 6 პუნქტიანი მიმართვა საქართველოს ხელისუფლებას. რა შემთხვევაში აღიარებს ბიძინა ივანიშვილი არჩევნების შედეგებს და ხელს მოაწერს შესაბამის დოკუმენტს? დღის მთავარ გამოშვებაში კოალიციის ლიდერის მოთხოვნები არჩევნებამდე ერთი თვით ადრე. ეს და დღის მთავარი ამბები ზუსტად 9 საათზე მეცხრე არხზე მედროებით გემშთობით. მადლობა.